ჩემთვის ბუნებრივია ხა ეს დღე ორმაგად ემოციურია, იმიტომ რომ დათოს დაბადების დღეს დაემთხვა დღევანდელი დღე. მე თვითონ ვიყავი იმის მონაწილე, რასაც ვთქვათ, ჩემი თვალით ვხედავდი. დათო მთელი ცხოვრება ელოდა ამ დღეს, იბრძოდა ამ დღისთვის. დავით ყიფიანის შვილისთვის დღევანდელი დღე განსაკუთრებული მნიშვნელობისაა. ქართული ფეხბურთის ლეგენდა დღეს 73 წლის გახდებოდა. დავით ყიფიანის დაბადების დღეზე ითამაშებს ისტორიულ მატჩს საქართველოს ნაკრები. ფეხბურთის ჯადოქარი, ასე ეძახდნენ სპორტსმენს, რომელმაც ეროვნული ფეხბურთის ისტორიაში დიდი კვალი დატოვა. დავით ყიფიანი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც ჟურნალისტებმა 1981 წელს თბილისში დაბრუნებული ჩაწერეს. მან ზუსტად იცოდა, რა ძალა ჰქონდა ფეხბურთში გამარჯვებას. Ну, რა თქმა უნდა, დიდი საქმე არის გაკეთებული, მოიპოვეთ ევროპის ქვეყნების თასი, ფოგოთა თასი, მაგრამ თქვენ როგორც დარწმუნდით დღეს, ჩვენი ცხოვრება, ჩვეულებრივი ცხოვრება გრძელდება. დღეს ჩვეულებრივი ვარჯიში გვაქვს ხვალაც. ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი ქართველი ფეხბურთელი თამაშის ელეგანტური სტილის და ადამიანური ღირსებების გამო განსაკუთრებული სიყვარულით და პოპულარობით სარგებლობდა. არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. უცხოელი ჟურნალისტები მას კავკასიელ ჯადოქარს ეძახდნენ. ფეხბურთი ყოველთვის ერის შემაკავშირებელი ძალა იყო. ეს მისია ყოველთვის ექნება თავის ქვეყანაში ქართულ ფეხბურთს. ეს არის ჩვენი ქვეყნის სახე, მისი სახე, მისი სპორტი, მისი ინტელექტი. ფეხბურთზე უზომოდ ჩაყვარებული დავითის ისტორია 1969 წელს დაიწყო. თბილისის დინამოში მიწვეული 18 წლის ბიჭი სუსტი აღნაგობის გამო დაიწუნეს, თუმცა ყიფიანის საყვარელ საქმეს არ შეეშვა და საკუთარი კაშკაშა ვარსკვლავი მალევე შექმნა. რას ნიშნავს თქვენთვის ფეხბურთი? ალბათ იმ 44 წლის განმავლობაში საქართველოს თითქმის ყველაფერს. ყიფიანმა დინამოში 1971-1982 წლებში 351 შეხვედრა ჩაატარა და 126 გოლი გაიტანა. იყო საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, თასის ორგზის მფლობელი, 1981 წლის ევროპის თასების მფლობელთა თასის გამარჯვებული, საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელი, ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატის გამარჯვებული. როდესაც ყველაფერი გადადის მეორე პლანზე და მხოლოდ ფეხბურთისადმი დამოკიდებულება და მისდამი სიყვარული მოიტანს იმ შედეგს, რომელიც უმალში ყველას გაახარებს. წლები იყო საყვარელი კლუბის დინამოს მთავარი მწვრთნელი. პირველობას არც მაშინ თმობდა და დინამოსთან ერთად საქართველოს ჩემპიონის 6 ტიტული, 3 თასი და 2 სუპერთასი მოიპოვა. ეპოქალური ფეხბურთელი დავით ყიფიანი 2001 წლის 17 სექტემბერს ავტოავარიაში ტრაგიკულად გარდაიცვალა. ლეგენდარული ათიანის სახელს ატარებს საქართველოს თასი და გურჯაანის სტადიონი. ყველაღონე უნდა ვიხმაროთ, ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ კიდევ ერთხელ გავახაროთ ქართული გულშემატკივრე. ყიფიანის დადებული პირობა შესრულებულია. ფეხბურთმა ისევ ყველა გაერთიანა. დღეს ქვეყნისთვის ახალი და მნიშვნელოვანი თავი დაიწყო. საქართველო ევროპაზია. საქმე ბოლომდეა მისაყვანი. ახლა გულშემატკივარს მხოლოდ ერთადერთი გზა აქვს. დავდგეთ ერთად ფეხბურთელების გვერდით.